გიორგი შაქარაშვილის საქმის ერთ-ერთი მთავარი მოწმე, რომელიც კონფლიქტის წამოწყების მიზეზი გახდა სასამართლოზე, ამბობს, რომ მას დაზიანებებთან დაკავშირებით პრეტენზია არ გააჩნია. პროცესიდან გამოსული კოკო ღიბრაძის თქმით, მას ინციდენტში მონაწილე არცერთი პირი არ ამოუცვნია, მათ შორის არც ნიკა ჟვანია. ბრალდებულების ადვოკატებისთვის ღიბრაძის ჩვენება კიდევ ერთი მიზეზი გახდა იმის სათქმელად, რომ პროკურატურას მტკიცებულებები არ აქვს და მერსედესისა და ტოიოტას მგზავრები შურისძიების მიზნით ორგანიზებულად არაგვის ხიდზე არ ჩასულან. ამდე ჩემ ჩვენებაში მქონდა ნათქვამი პირველში და მეორეშიც, იგივე მივაწოდე ეხლაც სასამართლოს. კონსტანტინე ღიბრაძე, გიორგი შაქარაშვილის საქმის ერთ-ერთი ძირითადი მოწმეა. ის დღეს არასრულწლოვანი ბრალდებულების სასამართლოს სხდომაზე გამოკითხეს. ღიბრაძე წვეულების დიჯეი და 19 წლის ფეხბურთელის გუნდელი იყო. საქმის მასალების მიხედვით, აგარაკზე საბურთალოელებსა და ნახალუკელებს შორის დაპირისპირება მის მიმართ ნათქვამი ფრაზის შემდეგ დაიწყო. ღიბრაძე შაქარაშვილთან ერთად იყო, როცა მათ არაგვის ხიდზე მერსედესი დაეწია. ნიკა ჟვანია რკინის ხელკეტი ღიბრაძეს ფეხში დაარტყა, რის შემდეგაც მან გზაზე გადაირბინა, ტაქსი გააჩერა და თბილისისკენ წამოვიდა. ღიბრაძე ამბობს, რომ მოსამართლის თანდასწრებით გამოძიებისთვის უკვე ნათქვამი გაიმეორა, თუმცა ხიდზე კონკრეტული ადამიანების იდენტიფიცირება ვერ შეძლო. კონკრეტულად ვინ იყო, ვინ არიან ის პიროვნებები, ან რა მაქვს, რამე პრეტენზია თუ მაქვს, ან ჩემ დაზარალებულობის შესახებ თუ მაქვს, ამაზე როგორ ვისაუბრო, ან ჩემ დაზარალებულობაზე, ან ჩემ პრეტენზიაზე, როდესაც ასეთი ამბავი არის მომხდარი და ჩემი აზრით არ არის სწორი. რაც ჩვენებებში მწერი აქამდე, ის თქვი სასამართლოზე, კონკრეტულად პიროვნებები არავინ არ დამისახება. კოკო ღიბრაძეს სხდომაზე არცერთი სახელი და გვარი დაუსახელებია, თუმცა დაადასტურა, რომ მერსედესის მგზავრმა მას რკინის ხელკეტი დაარტყა. მასალების მიხედვით, ხელკეტი მორაგბე ნიკა ჟვანიას ჰქონდა. ასევე პროკურატურის მტკიცებით, ღიბრაძე მოსამართლეს უთხრა, რომ ტაქსიში ჩაჯდომის შემდეგ, წამიერად უკან მოხედვის შემდეგ შენიშნა ჩხუბი, რომელშიც ხიდზე მყოფია ყველა ახალგაზრდა მონაწილეობდა. საქმის მასალები დადგენილია, რომ ეს იყო არასრულწლოვანი ლშ და გმ, რომელმაც გამართოს ტელეფონის ნომერი, რომელიც ფეხით გადაადგილებდნენ მათ უკან და მოწმემ განმარტა, რომ როდესაც უკან მოიხედა და დაინახა კონკრეტულად ჩხუბი და ახსნა, რომ ეს იყო ხელებისა და ფეხების მოქნევა ეპიცენტრში ერთი პირის მიმართ, თუმცა იმ ერთი პირის იდენტიფიცირებაც იმ მომენტში ვერ მოახდინა, ნახა, რომ ეს ორი პირის ჩართული იყო მერსედესის მგზავრებთან ერთად. არასრულწლოვანი ბრალდებულების ადვოკატები კი ამტკიცებდნენ, რომ ღიბრაძის ჩვენებით არათუ გამყარდა ბრალდება, არამედ დაადასტურდა, რომ ხიდზე მერსედესისა და ტოიოტას მგზავრების შურისძიების მიზნით ორგანიზებულად არ ჩასულან. წამიერად როგორ შეიძლება ადამიანმა აღიქვას იქ რა ხდებოდა, ხო? არა, თვით მე გეკონდიობდა მოწმემ, თქვა რომ შესაძლოა ეს პიროვნებები იყვნენ, მაგრამ ის რომ ამ პიროვნებებმა ვინმეს დაზიანება მიაყენეს, ეს არ უთქვამს. ორგანიზებაზე, აი ორგანიზებაზე ძალიან კაფიო კომენტარი გააკეთა მოწმემ საუბარმა კოკო ღიბრაძეზე, მან თქვა რომ ის ადამიანები რომლებიც უკან მოყვებოდნენ ავტოსტოპით ელოდებოდნენ მანქანის გაჩერებას. თითოეული დღე რომლის დროსაც ხდება სასამართლოში ბრალდების ხარის მტკიცებულების გამოკვლევა, აბსოლუტურად შლის ბრალდწარდგელი ქმედებას და იმ ვარაუდებს, რომელიც ამ დრომდე ბრალდების მხარე რომელთაც ბრალდების ხარე ხელმძღვანელობს. სასამართლოზე დღეს ჩხუბის შემთხვევითი გამვლელი ლერი მჭედლიძეც გამოკითხეს, რომელმაც გაიხსენა, რომ დაინახა, როგორ გარბოდა ხიდზე სამი ბიჭი. პროკურატურის მოწმეების უმეტესობას სასამართლომ უკვე მოუსმინა. ვის გამოიძახეს ბრალდება შემდეგ სხდომაზე უცნობია. პროცესი 24 სექტემბერს გაგრძელდება.